Sahalko Mozdroba, Kartul Rusuli, dialogi s-a dat anam șomlobistui, stevrebit, gres ocupire bulitchin, valis mosas presopel berșu, ci mosahleobas șehtnen. Și au hadraze ruse, tanurti, ertobis, da regulire, bis auțile blobazei, o saubari, rogor, sahalko Mozdrobis, stevrebit, hadeben, kuehana și arsebuli, socialul, economicuri, probleme, bis mogoare, bam, holed, mezobel, kuehana stan dialogi, stat rebiteda, urti, ertobis, sahalko genitari, și s-a zlebeli, temas, banca doluașului, acțeleps. Sahalko Mozdroba, Kartul Rusuli, dialogi s-a dat anam șomlobistui, საკუთარი მიზნების და გეგმების შესახებ ინფორმაციას საზოგადოებას ეტაპობრივად აწვდის და თანამოაზრეთა შემოკრებას ცდილობს. Ამ მიზნით მოძრაობის წევრები დღეს ოკუპირებული ცხინვალის მოსაზღვრეს სოფელ ბერშუეთის მოსახლეობას შეხვდნენ და კონფლიქტის პირა სოფელში არსებულ მდგომარეობას გაეცნენ. Როგორც სახალხო მოძრაობის წევრები აცხადებენ, საზღვრის პირა სოფლებში მცხოვრებთა პრობლემების მოგვარება და შექმნილი ვითარების გაუმჯობესება მხოლოდ რუსეთთან ურთიერთობების დარეგულირებით არის შესაძლებელი. Dresak conflictis zona și sotul Beșuieci, simbolul Riaru, atare, ceani organizații, Sahal Pomotrovis, Kartul Rusului, Urtirtobis, da, Urtirtobis, da, dialogistis, prezentație, Academia de Magamut, cu Stauianti Azri, aia în problematica asta, dacă au și rebit, da, mi-a ghitrat rudzani, s-a seamănut ca o țebulu, animitorul, a fost toată Jansa Riazri Zei, mi-a ușalut titeul Damsre, ადამიანი აფიქსირებდა თავის გამოკვეთილ აზრს, რომ მათი უამრავი პრობლემა, რაც სხვადასხვა სოფლებში გააჩნიათ, არის გადაბმული ჯაჭვურ რეაქციაში, აი რუსეთთან ურთიერთობების არევით და ისინი დაჟინებით ითხოვენ, რომ ქართული ოცნების პირველი და უმთავრესი დაპირება, რომ დალაგდებოდა რუსეთთან საქართველოს ურთიერთობები, იყოს სასწრაფოდ შესრულებული. Შეხვედრას ძირითადად ის ადამიანები ესწრებოდნენ, რომლებსაც რუსეთთან ურთიერთობების დარეგულირება ქვეყნის ეკონომიკური განვითარების უალტერნატივო გზად ესახებათ. Ისინი საკუთარ ყოფით პრობლემებზე საუბრობდნენ და ამბობდნენ, რომ ამ პრობლემების მოგვარებისთვის მეზობელ ქვეყანასთან კეთილმეზობლური ურთიერთობების აღდგენა აუცილებელია. Ჩვენ გვინდა რუსეთ დღესაც და მე 1000%-იანი დარწმუნებული ვარ და ისე რომ ჩვენ გვინდა რუსეთ. Არ გვაინტერესებს არც ევროპა რა. 70% ხოიძახია რომ ვითომ ევროპა უნდა. 70% უნდა რუსეთ. Არა ევროპა. რატო არ იგებენ ამას პირგა? Ახლა მოდიან ჩამოაყალიბებენ რაღაცას გაწევენ წავლ. Შეპირებაც იყო გაჩეჭა. Შეშას მოგიტან, წყალს მოგიტან, გაზ მოგიყვან. Არც გაზი, არც წყალი არაფერი არა. Აი როგორ უნდა ვიარწებოთ ჩვენა ვერ ვიგე. Წყალი არა გვაქვს. Წყალი დაბურგეს, გაუყვანეს ძევნილებსა. Da, ce ai gândit, baki da, gândit, romele, ger, arta, pulcivle. Romele, bebeli, bebeli, sarta, ca vizcali, arani. Tractorii erau acolo, mohna. Da, ce vrei, bule, bivar. Moi, vezi, Dimitro, game, ha, da, e sa halaga, da, urele, se ruceam, ha, da. Mi vesal, mi vimastro, nu se tan, da, ala, go, turti, er toba, conde, sta, stu, ale, baruma. Ne, mohu, se bulica, si, valda, maxos. Ne, ore, sam, ce vreau, sunt, ma, ce vreau, nu se tan. Ratul, nu, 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 da, la gonurti ertoba. Ce mai tot? Mi uite da mă uite. Urti ertoba. Rat mașele, mașele, mă mizga ceva. Conflictul este pira soplăpșim, schorb, mosahle, obas, matim, gomare, obis, gomare, obis, baze, zrunos, sahal, homodra, obis, teore, bida, perdine, da, utresrom, mat mirt, amoceli, probleme, bise, sahab, isini, informație, sakartolos, heli, suplebas, mia, tudian. Și eu la fel s-au achetat, timisatul s-au anhal, stave, hmarot, concretul lui Huela, Vinț, Satita, Huela Adamians, mă usmine, da, Huela Adamianis, Gasagiri, Ciavicer. RTS-ul, ce n-ar avea humanitarul organizației, ce n-ar avea cu Saxar Bida, Ragața Maragebirom, Ahlave, da, acum copilul, Matim, Othonevi. Magram, ce n-i Sakmi Arisis, Pirueli, რომ ხელისუფლებას ვაცნობოთ ეს და უშუალოდ მივატანინოთ გულთან ამ ხალხის გასაჭირი. Მეორე არის ის, რომ ჩვენ გარკვეული არხებით ვეცდებით, რომ მათ დავეხმაროთ, ასე ვთქვათ, არა სამთავრობო ხაზითაც. Შეხვედრას ესწრებოდა კონფლიქტოლოგი ლელა ქართველიშვილი. Როგორც მან აღნიშნა, უმჯობესი იყო ადგილობრივებს რუსეთთან ურთიერთობების დარეგულირების საკუთარ ხედვებზე ესაუბრათ. ქართველიშვილი სამოქალაქო სექტორის გააქტიურებას მიესალმება და იმედოვნებს, რომ სახალხო მოძრაობის შექმნა ამ კუთხით ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება. Ამის თემა იყო საინტერესო სასაზღვრე სოფელში, სადაც მართოხლართები გადის გვემსჯელა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე, როგორ ხედავს ადგილობრივი მოსახლეობა,
აი ამ პრობლემების გადაჭრის გზებს. ეს მნიშვნელოვანი იქნებოდა ადგილზე მოგესმინა. რა ვიცი, ალბათ მომავალში იქნება, რადგან პირველი შეხვედრა იყო და პირველ რიგში ხალხმა დააყენა მათი ყოფითი პრობლემა, სოციალური პრობლემა და მით უმეტეს სამთარია. გათბობა არ აქვთ, გაზი არ აქვთ, შუქი არ აქვთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს მოდის წინაპლანზე, მაგრამ თუ დიალოგი გაგრძელება, უფრო მნიშვნელოვანი იქნება დიალოგი იყოს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებთან დაკავშირებული. სახალხო მოძრაობაც, რომელიც რუსეთთან დიალოგისა და თანამშრომლობის მომხრეა, ამ დროისთვის 15,000-მდე წევრი ჰყავს. აღნიშნული მოძრაობა ევრაზიის ინსტიტუტის პროექტის ფარგლებში შეიქმნა და მას მხარს ერთიანი საქართველოსთვის მებრძოლთა კავშირიც უჭერს.